მე არის ეხლა მიდიგებს შენ ბიჭებს ხედავ ხოლმე. აი ბავშვების აქციებზე შენი ხალხიც არის. პრინციპში აი საერთო განწყობა ხალხის არის, აი როგორ გითხრა შეიძლება არის ნუ ხა ნაცების ნაცები მე კოცების ვიზახე ნაცების გავლენის ქვეშ არიანო, მაგრამ ასე ყალიბდება ყველა ქვეყანაში ცვლილებები. იცი არიან ენერგიული და ესეთი აი ადამიანები ვისაც უნდა ცვლილებები. დღეს ყველას გვიდა დათო ცვლილებები. ყველას. და ხო, მაგრამ ამ ცვლილებებს ჭირდება ჩამოყალიბება, ხო, რა უნდა შეიცვალოს, მოდით ესე ვილაპარაკოთ. დათო ვინმე გასალა ეცავს ეს რაღაცა. არა, 7 წელი გვაბოლებდა ეს ქართული ოცნება. გეთახმებით. გვაბოლებდა. ზუსტად ეს არის. ნუ გიკვირს რომ ამათ ცოტა ფანტაზიით და იმით არის. მე რატო ვიძახ? ისევ და ისევ დღეს რასაც უყურებთ, ჩვენ არის სახელობითი ცვლილებების საუბარი, რომ ეს არ ვარგა სახელშია პრობლემა. არავინ არ საუბრობს და არი ღირ მოდით ეს მოვისმინოთ რა ღირებულებების თვალსაზრისით რაზე. ესენი აბრალებენ იმათ რომ პრორუსები ხართო, ისინი აბრალებენ ამათ პრორუსები ხართო, ერთი იბრალებს მე ვარ დასავლეთიო, მე ის იბრალებს მე ვარ დასავლეთის გზაო, რამდენი შეერთებული შტატები რამე განცხადებას გააკეთებს ხარდამჭერს, ოპოზიციას გული უსკდება, ემან კარგი აი ხო ხდებით არა იმდენად პრიმიტიული მომდე ვართ დასული, მაგრამ საბოლოო ჯამში რომ მივდივართ მაციურამდე. აი მაციურია 7 წელია ისე. აი ამ მაციურის გავსებაზე და როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, ამაზე არავინ არ საუბრობს. სულ მაგას ვიძახი რომ ყველაზე იმის ბრალია რომ ხელისუფლება უჭერს, აი მაგათი ჯარიმების ქვეყანა გავხდით. კაცო, ჯარიმების ქვეყანა კი არ გავხდით. მე კიდევ პირდაპირ გეუბნები რომ ნებისმიერი კანონი რომელიც ამ ქვეყანაში მიიღება ადამიანებისთვის, პიროვნების გაუარესებისთვის მიიღება, შეზღუდვისთვის მიიღება. თუ ადამიანი არის სახელმწიფოში თავისუფალი, ის სახელმწიფოც არის თავისუფალი. რატო გიკვირსო ხალხი ჯანყდება? რატო გიკვირსო ხალხი? მე კი არ მიკვირს კაცო, მე სხვა რაღაცას ვუდაგი, მაგრამ უბრალოდ ერთი რაღაცა არის. ეს არ მოგხვდება პირველი რეაქცია გამოს. აი ამ ჯანკს, აი ამ ჯანკს, რასაც ჩვენ უყურებთ დღეს, არ არის ეს ის, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი რა უნდა შეიცვალოს. აქ არის ერთი იძახის იგზი სადღაც და იძახის რომ ჩამოვალ ყველას დაგიჭერთო, ჯერ არ ჩამოსულა. მეორე არის აქ და იძახის რომ მე ყველა დაპირება შეგისრულეთ და რას მერჩითო, ხო, რეალურად ვაიღოთ და სინამდვილეში მოდით გავყვეთ და კაცი შვილი დღეს უმძიმეს მდგომარეობაში, აი მაგას საუბრობდი ხო რეკლამამდე, რომ უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი, გინდა ჩვენი ახალგაზრდობა, გინდა შუა ხნის ადამიანი და გინდა პენსიონერი, ყველა არის გაუსადის პირობებში. ნუ შეიძლება ინფლაცია კატასტროფული 20%-იანი და 25%-იანი იყოს, კაცო. ეს ხო კოლოსალურად ანგრევს ადამიანების ფსიქიკას. 9-10-20-ზე არის ასე. კაცო, გარკვეული პროდუქტების მიხედვით 20 და 25-ია, რა მნიშვნელობა აქვს? თუ მე სულ მაგას ვიძახი, პირველადი მოხმარების დასრულება ნივთებზე, პროდუქტებზე, რამდენი არის? მთავარი ეს არის განსასაზღვრი. და არა ის, რომ თქვათ, ქვეყანა რო გადაგდება, იქ ძვირიანი მანქანის ყიდვა არავის არ შეუულია, ძვირიანი სახლის ყიდვა არ შეუულია და ძვირიანი ავეჯის ყიდვა არ შეუულია და იმაზე რომ ფასი არისდება სიტყვაზე და ის რომ ჩაწოლილადდებს და იქ რო პირიქით შეიძლება ჩამოფასება ხდება, რაღაცა რო მარჟის შემცირება ხდება, რო ოდნავ იქნებ რაღაცა მაინც გაიწიროს, ამას ჯამში რო აჯემები გამოყავთ, მე იმიტომ ვიძახი, რომ ამას არავითარი კავშირი ეკონომიკასთან არ არის, ეს არის ბუღალტერია, მანიპულირება, მათემატიკოსებივით ძიან, აი თარმოშა და ანგარიშობენ ერთმანეთს, რა მიუმატო, რა გამოაკლო და გვეუბნებია, რომ 5%-იანი დაგაქვთ ეკონომიკა. ეს ჩემს უბრალოდ, ხა მე ხო მოქალაქე ვარ და კი, ხა კავკასიის პრეზიდენტი ვარ, მაგრამ ვანოს დროს, ჯანდაბა ვანოს 2011 წელს მახსოვს ჯარიმებით 6 მილიონი ლარი შევიდა ბიუჯეტში. ეხლა არის 106 მილიონი დათო 7 წელიწადში ამდენა და არ შემეცნეს. ეხლა მოდი ბატონო დავი, მაგას ყველაფერს თავი დავანებოთ კიდე. არა, სხვა რაღაცას ვიზახი საერთოდ. ბენზინი რამხელა ყველაზე დიდ ჯარიმებს ვინ არის ცხავდა ამ ქვეყანაში? ბანკები. აი ხა მაგ ჯარიმებს კიდე ის ბანკის ჯარიმები დაამატეთ და შესაბამისად ამ ქვეყანაში როგორი კანონებია მიღებული, ხო? ჯანდაცვაში რეები ხდება დათო. აი ხა ჯანდაცვა კიდე ცალკე თემაა, იქიდან გამომდინარე რომ აბსოლუტურად შეიძლება მთელ სფეროს, მთელ დარგს ისე გამოუცხადო ცვლილება, რომ არგუმენტი არ წაუყენო რა. უბრალოდ ეს მართლა ის ხო არ არის რაღაც ხალხი არის? მე რატო ვიძახი? ხორებას გვიძვირე. შეხედეთ როგორი რაღაცა არის. ამიტომ არ გვიყვარს რა ეს თაობა. განათლებაზე გვინდოდა საუბარი, ხო? აი განათლება რა სიტყვაა? პრობლემაა. კარგი განათლება
ადამიანში იწვევს მოთხოვნას სოციალური სტატუსის ამაღლებისკენ და საზოგადოებაში ყველგან ესეთი ადამიანები მეტ ნაკლებად დაფასებულები არიან. ხარისხიანი განათლება არ არის. არა, მე მაგას ვიძახი, კაცო, დიპლომზე კი არ ვლაპარაკობ. ვლაპარაკობ განათლება რეალური, რომელიც ხარისხი არის და რომელიც რეალური განათლება. არა დიპლომი, ის არის კაცო საბუთი. მე ვიძახი. ეს ცოდნას გამოვლინება ადამიანს ყოველთვის ამ ქვეყანაში მატებდა სოციალურ სტატუსს. ამიტომ ადამიანი იყო ორიენტირებული განათლების მიღება და მოტივირებული იყო. დღეს ნებისმიერი ჩინოსანი ჩინოვნიკი, რომელმაც რაგზით მიაღწია ამ თანამდებობას, თვლის, რომ ის უფრო ჭკვიანია, ვიდრე მთელი ის ვერტიკალი, რომელიც მის ქვემოთ არის. მლიქნელობით ავიდა იქამდე და აი სულ მაგალითად ის მომყავს, რომ ძველ პერიოდში კარგი სკოლის დირექტორი ბევრად უფრო სტატუსი არის, რა თქმა უნდა, მინისტრები არავინ არ იცოდა, მაგრამ ყველა მიცოდა იმ სკოლის შესახებ. რა თქმა უნდა, კობახიძის, ვანიძის, რა ვიცი, ყველა სკოლას თავისი ავტორიტეტული დირექტორი, რომლებიც ქმნიდნენ ხო განათლების სისტემას, იქიდან გამოსული ადამიანები ამაყობდნენ, რომ იმ სკოლაში მოსწავლე ინჟინერი თუ იყო საკმაოდ მაღალი კვალიფიკაციის, ყველა მიცოდა ხო მისი გამოგონებების შესახებ და იმის შესახებ და ეს ადამიანები ბევრად უფრო მაღალ სოციალურ სტატუსის მატარებლები იყვნენ ვიდრე მინისტრები, იმიტომ რომ მინისტრი შეიძლება იმ მომენტში იყო, მერე გადიოდა და იმ მინისტრის არსებობა შეიძლება არც არავის არ გაეგო. რაიკომის დივანი შეიძლება ლოკალურად რაიკომში ვარ თბილისში, ნამდვილად არავინ არ იცოდა და ამ ადამიანებს მთელი რესპუბლიკა და მთელი ქვეყანა იცოდა. ანუ ესე იგი სტიმულირება ხდებოდა განათლების. დღეს პრაქტიკულად მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ, რომ შენ უნდა იცოდე როგორ მოიქცე გარკვეულ სტრუქტურაში. ცოდნა არ არის საჭირო. მონური პრინციპით შეიძლება ახვიდე და მონა როცა ადის ზემოთ, მერე ის რა თქმა უნდა მონურ მორჩილებას იწყებს. აქედან გამომდინარე ის კანონი, რომელიც ადამიანებს ზღუდავს, ამიტომ არის ამ ქვეყანაში წახალისებული. თავისუფალი აზრი, თავისუფალი გონება, რომელიც რაღაცა გარღვევისკენ არის ორიენტირებული, ის უნდა დაიდგუნოს. ბავშვმა 24 საათი იმ კაპიკებისთვის უნდა იმუშაოს, რომ მას ამბიცია არ გაუშვეს და მონური შრომისთვის ხო ხვდებით არა როგორ არის, ყველაფერი შეკრული არის, იმიტომ რომ აქ ადამიანმა თავისუფლება დაკარგოს რა. და რეალურად ეხა ქვეყნის გარეთ გასული ადამიანი პირდაპირ ის ხო საკუთარ ოჯახს რო შორდება, საკუთარ ქვეყანას რო შორდება, ვეღარ არის ისეთი ძლიერი, ვისაც ეხა ემიგრაციაში უცხოვრია, იმან იცის ამ ემიგრაციის ცხოვრების სირთულე. შენ იქ მაინც მეორე სორტის ადამიანი ხარ, რაც არ უნდა გინდა ფულიც კონდეს, რა თქმა უნდა. ნებისმიერი ჩინოვნიკის იმედზე ხარ შენ. იმ ჩინოვნიკმა თუ მოგინდომა ადგილობრივმა უცბად გადაგისვას ხაზი, იქ უცბად გადასული იქნება. სა რა თქმა უნდა, დამთავრებული ამბავია. უფლება. და ახლა ვეშე მახსოვს ხარ რომ შეხვედი პარლამენტში. შენ იძახდი მახსოვს რომ უნდა ცვლილებები, ცვლილებები დაგბლოკეს. ფაქტიურად შეხო დაგბლოკეს. არაფერი არ გაიხსნა. მე მაპატე რა ხაი მე. გამოკის არა. არა, ნუ ხო. მომიშორეს. ხო, არა, რა არის ძიდა თო. ეს ხელისუფლება ამ იდიოტური კონსტიტუციით გვავალებს ყველაფერს და თვითონ არავით არ ვალდებულებას არ იცენს. აი დაპირება, შესრულება უნდა. ერთი რამეა რა, იმიტომ არის რომ კიდე ერთხელ ვიძახი, აი ეს პროტესტი აბსოლუტურად ხელს უშლის. არა, ხელს უშლის ქვეყანაში საღი აზრის გაჩენას. რატო? ბიჭო, 7 წელი ვითვინეთ. არა, არა, სხვაგვარად. ეს არ არის მე ბატონო დავით არ ჩანს ის, იმიტომ რომ რეალურად კიდე ერთხელ ვიძახი, საარჩევნო კანონის გამო პროტესტი არ გამოვა. ღირსების შესახებ სხვა რამეა რა. ამიტომ ვიძახი, რომ ჩვენ ყველა საკითხზე რაშიც მოგვატყუეს, იმაზე უნდა მოვთხოვოთ პასუხი და ახლა საარჩევნო კოდექსით პირდაპირ გეუბნები რა. საკუთარი თავის დაბინავებაზე, როცა ზრუნავს კონკრეტულად პოლიტიკური ძალა და სტილობს რომ ის კანონი მიიღოს, მე არ მგონია რომ ეს ჩემი ამორჩეველი ეხა სულ არ ფიქროს მე როგორ გავხდები დეპუტატი. არა აქ იმას. იმან იცის რომ გამომადგება თუ არა მე ჭიჭინაძე პარლამენტში. გაუმართლე თუ არა მე მას ის იმედი რის გამოც მეამირჩია. რატო რაცის გამო ხო უნდა აგორდეს რომ შეცვლილება დაჩქარა. ხო მაგრამ ამის გამო მეტი რა ხო უნდა აგორდეს და კაციშვილი რო არ ლაპარაკობს იმ ეკონომიკურ სიდუხჭირეზე. მოდი რა მაგას დაილაპარაკე, ხო ლაპარაკობ ეხლა რა მოგისმენს ვინმე? ვინმე მოგისმენს პარლამენტი? არ მოგისმენს პარლამენტი. და მაგას გეუბნები რომ პარლამენტი არიან არაფერი. ისეთი მნიშვნელოვანი აი ხვალ არის ბიუჯეტის განხილვა. 2020 წლის ბიუჯეტის განხილვა. აი წეგან ვლაპარაკობდით სამედიცინო რეფორმებთან დაკავშირებით. როგორ არის ეხლა, ხო? იმიტომ რომ არგუმენტი ხო უნდა იყოს, გუშინ შეიკრება, შეშინდათ ეხლა. ვიცი ხო. რაღაცა და პრემიერ მინისტრმა და ისეთი სახით იჯდა უდარდილით ის ჯანდაცვის მინისტრი, რომ
იქ პირდაპირ ჩანდა რომ ეს გვერდზე რომ კადრი იყო ესეთი რომ პრემიერ მინისტრი არაფერს არ წვითავს რა უბრალოდ შეკრება შეკრებისთვის იყო და აი ამ კლინიკების წარმომადგენლები და ამ ექიმების წარმომადგენლები რაღაცა კიდე ისე სამდღიანი რაღაც გადაგორებაა შემიხვალ ახლა ეგ ბიუჯეტს განხილვა მე აუცილებლად ხვალ მივალ იმიტომ რომ მაინტერესებს უმატებენ თუ არა და რა გადაწყვეტილებას მიიღებენ იმიტომ რომ ახლა რეალურად დავალება თუ მაინც აქვს მიცემული რომ ამ მუხთან მიმართებაში შენიშვნები გაჩნდეს თუ ამ მუხთან მიმართებაში შენიშვნები არ გაჩნდა შესაბამისად ეს გამოჩნდება რომ გახარია სამ ქვეყანაში გავლენა აბსოლუტურად ნული აქვს რა ამიტომ ეს პოლიტიკური ის ეს ვერ ნახავ რა გინდა რომ მიხვიდე რაზე ტელევიზორში გეტყურებინა რატო უნდა მიხვიდე აბა შიგნით რა რომ შევალ ჩემი კომიტეტი არის და მაინტერესებს ისაც რამდენიმე საკომიტეტო საკომიტეტო განხილვა პლენარული არა კაცო პლენარული სამშაბათს არის იმაზე არ ვაპირებ უზოდ მე ვიძახი აი აქ სადაც არგუმენტები უნდა წარმოადგინო იმიტომ რომ წარმოადგენენ არაფერს არ მოამბობ არა თემა ერთ სხვა რაღაცა არის რა ეხა იმიტომ ვიძახი რომ რეალურად როდესაც კიდე რაღაცას დაპირდებიან ის ხო ამ ბიუჯეტში უნდა იყოს ადამიანმა არი თუ არა ასახული შესაძლებელი ბატონო მე მახსოვს იცი მე შენ გელაპარაკე ამაზე მაისი იყო თუ არა ვსები 96 ის ბოდიში 2016 წლისა მიშას ბოლო პერიოდში ბოლო 9-10 თვეში 243 პოლიკლინიკა და მაისენი საავადმყოფოები გაიჭით ყუმბარა იქ ჩაიდო რა თქო აი ძი მაშინ შენ ამბობდი მე მე რეფორმა ჯანდაცვის სისტემის რეფორმა რო საჭიროა და განსახორციელებელია სხვა არის იმიტომ რომ აქ არის ამ ცირე კლინიკები რომლებიც პრაქტიკულად გარიყეს იმიტომ რომ თან როგორი რაღაც ზოგან ცდილობდნენ რომ ამ ცირე კლინიკებისთვის რაოდენობრივი რიცხოვნობა დაუწესეს აი ხა არის თქვა მაგალითად შეიძლება ადამიანი არის კარგი პროფესორი არის კარგი აკადემიკოსი არის და საკმაოდ ისეთ ასაკში რომ აღარ უნდა ამ დიდი კლინიკის შენახვა, მაგრამ თავის დარგში აქ რაღაცა პატარა შენობა და იქ უნდა მოემსახუროს თქვა ელიტურად ვიღაც 50 კაცს. აი ამ ადამიანს რატო არ უნდა კონდეს თქვა პროგრამაში მონაწილეობის უფლება? რატო უნდა განსაზღვრავდეს? მაგრამ სხვა რაღაცას ვიძახი. როდესაც ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა იმისკენ, რომ ამ ადამიანებს უნდა მიეღოთ სახელმწიფოსგან განაზღაურება და უკვე ორიენტირებულები იყვნენ ამ იმაზე უცბად ყველაზე მნიშვნელოვანი დარგი რაც არის ხო ეს კარდიოლოგია ურთხავენ იმას ნუ ეხა ბოპა ეს ხაჯობა იყო აი ეს არის გამაოგნებელი მაგრამ დათვა მე მახსოვს აი სეგრე იყო ეს რო იყო მინისტრი ორჯერ ვყავდა ორივეჯერ მივაწერე რომ კაცო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დაჟინებული რეკომენდაცია რომ რესპები ჩადეთ პრევენციას ანუ იმაზე რა პროფილაქტიკა ხო წინასწარ კი ფარდებენ და საავადმყოფოებს მიაქვს აი ეს 500 საავადმყოფო არის იმათმა წაიღეს ტელეფონი მოდი ეს იყო პოლიტიკა ვერ შეიმუშავა ქართულმა ოცნებამ ეს სხვა თემაა ხანძრის ჩაგრობა იყო მაგრამ იმ მომენტში როდესაც ეს რეფორმა განხორციელდა პირველ ნაბიჯად ეს იყო სწორი იმიტომ რომ როდესაც ხო ეგ მე გაგზელება რომ არ მოყვადა გაგზელება კი არა უკვე მე გადადი პროფილაქტიკაზე მეთქი რო არ მეთქი ამა სხვა რაღაცაა ხული ვერ ჩაიდო პროფილაქტიკაზე რა პოლიკლინიკები აღარ იყო იცი აღარ იყო პოლიკლინიკები შედეგები ვერ მივიღეთ ჩვენ ის ვერ მივიღებით კაცო მარტივი რაღაცა არის ზოგჯერ ბევრ ადგილას კითხვა გაჩნდა კაცო იმიტომ რომ 10000 კაცი თუ იყო გარდაცვლილი რაც ეს რეფორმა ჩადდა 13000 გახდა უცბად ხო 3000 კაცი 30%-იანი მატება როგორ უნდა მომختار იყო ქვეყანა? არა, ხო და ამიტომ ეხა რაღაცა, მაგრამ ის რომ სადღაც რაღაცა მახინაციები ხდება და რაღაცა კეთდება, ეს იმას არნიშნავს ამერიკაშიც ხდება. კაცო, ამერიკას ეხა თავი დავანებოთ, ყველაზე ეკონომიკური ზდის პროგნოზი შეერთებულ შტატებში და ყველაზე დიდი რესურსი უდევთ ადამიანის ავანტყოფობაში, თუ ძალიან გაინტერესებს, კაცო, რომ მაქს პეროში არის ზდის მომენტი. ეხა მთლიანი შიდა პროდუქტის ზდის ყველაზე დიდი რესურსი ამერიკაში არის ჯანდაცვა. ობამა, კერი, რაც იყო მიღებული, მაგაზე იყო ორიენტირებული, იმას ებრძვის ზუსტად. რამდენი რაღაცა გაიცი, ხო, ჩახშე. ავანტყოფობასთან მიმართებაში არ უნდა იყოს ქვეყნის ეკონომიკური ზდა მიბმული პირიქით, ხალხის ერო ნაციის გამოჯანმრთელებაზე უნდა იყოს აგებული ზდა და არ ვთქვა რამდენჯერაა დალაპარაკებით სპორტის სამინისტრო ყველა გაერთიანდეს ცხოვრების ჯანსაღი წესი რეალურად დამერგო თუმცა ერთი რამე არის მე აი დავანებოთ ამ ჯანსაღს აი ჯანსაღს თვალი ბიდი მოისმინე მან ასე რომ ერთი რამე არის რომ ზოგადად თვითონ აი სისტემა რომელიც არის დღეს ქვეყანაში ჩამოყალიბებული ამის შეცვლაზე უნდა იყოს საუბარი
საარჩევნო იმაზე კი არა, აი კიდე ერთხელ ვიძახი ვალიანობას, ხო ლაპარაკობდნენ ჭარვალიანობა. მიხვდე რომ ისეთი სულელური რეფორმა გაატარეს ამ ჭარბვალიანობასთან მიმართებაში, რომ ეხლა დაიხიეს უკან და ვითომ ჭარბვალიანობა არ არის და ეხა იქ ხან ლარიზაციას მიახდნენ, ხან იმას. იმიტომ რომ ესეთი რეფორმები ტარდება ზოგადად არა მათემატიკური ანგარიშით, არამედ გააზრებულად, გრძელ ვადიან პერსპექტივაზე ორიენტირებული. თუ ჩვენ ცხოვრობთ იმ მოდელში, უნდა ვიცოდეთ, რომ გარკვეულ რა მოდელშიდაც ეხა წახალისების მოდელში, სტიმულირების მოდელში, ესე რომ ვთქვა, სამომხმარებლო სტიმულირების მოდელში, ანუ ვალის ეკონომიკაში თუ ცხოვრობთ, შენ უნდა იცოდე უახლოესი 10-15 წლის განმავლობაში შენი ბაზა, სახელფასო შენი მოსახლეობის, ანუ დასაქმების კიდე ზრდის რაოდენობა უნდა იცოდე, მოსახლეობა როგორ გაგეზდება და არა შეგიმცირდება და ამის მიხედვით გაწერო ამ ფულის მასის შემოშვება ეკონომიკაში და როგორ დაწიო ნელ-ნელა პროცენტი, რომ ის მომსახურების თვითონ თანხა ვალის არ გაგეზარდეს. გეთახმები დათო და ბაბადერე თავს გეტყვი ახლა შე პრინციპში ეკონომიკაში კარგად ერკვევი და მართვაში და მართვის ორგანიზებაში, მაგრამ ყველა ვერ ერკვევა. მე ახლა იდეა შეგვიზიარებ, რომ აი ეს რო და ესე ვთქვა და განაე პროცენტი რო შემცირებიათ, მაგას ვლაპარაკობ მე. თუ ვიხდის ადამიანი 500 ლარს, დათო აი შესვეტი, მე არ მინახია პარლამენტარი რომ ამაზე პედალირებდეს. ცხოვრების დონეს გაუმჯობესების რესურსი არსებობს, მაგრამ არც ერთ პარტიას არ აქვს ეს აი დროშა დაღებული. შენ ხარ გაბრაზებული ხარ, ეს ბავშვები გამოდიან და აქტიურობენ და არა ბავშვები როგორ არ ვარ გაბრაზებული. არა, ნუ რა გაგებით, რომ უკან მათ უკან ვინც არის, რომ იმათ რეალური ის არ აქვს რა აწყობილი, ვერ წააწყობენ. то тасачино არის უბედური და ბეჩავი ეკონომიკა. მე ერთი რამე ვიცი რა, ყველაზე მთავარი არის ეკონომიკა, საერთოდ სახელმწიფო. კაცო, მაგაზი არის მშვენიერი ისა. აი რომის იმპერიის მაგალითი ავიღოთ. რეალურად რომის იმპერიაში იყო მანუფაქტურები. გვერდზე არსებობდა ჩინეთი, არსებობდა ირანი, სპარსეთი, ესე ვთქვათ, იქ არისო მანუფაქტურები. რატო? იმიტომ რომ რომის იმპერიას ჰქონდა ეკონომიკა, სწორედ მოწყობილი, ამებს არ ჰქონდა. ხო, ანუ რა იყო რომ იმ მანუფაქტურაში თუ პერანგის გამოშვება შეიძლებოდა, ამ ადამიანს რო გამოუშვებდა პერანგს, საშუალება ჰქონდა რომ პურზე გადაეცვალა, წყალზე გადა, ღვინოზე გადაეცვალა და ამიტომ იქ წარმოებას ჰქონდა აზრი. აა, ძაკა წრე იყო შეკრული. წრე იყო შეკრული. ანუ დანაწევრება ხდებოდა შრომის და დამატებითი ეგარი. რაც უფრო მეტია, ესე იგი ქვეყანაში პროფესია და წარმოება, მით უფრო მდიდარია ის ქვეყანა. 300,000 ტონა ვერ სამზადებდნენ. ტყვიის წარმოების დონე რომის იმპერიას დაეწია ევროპა მხოლოდ მე-19 საუკუნის ბოლოს. წარმოიდგინეთ რა დონის წარმოება ჰქონდა, ხო? იმებს ამზადებდნენ. ყველაფერი კანალიზაცია რომის იმპერიას ჰქონდა, საფრანგეთს არ ჰქონდა შუა საუკუნეებამდე. ნუ ესე იგი, რატო უყვები ამას, რომ მოდელი რომელიცაც დღეს გვაცხოვრები, რომ ეკონომიკა მუდმივად გაიზრდება, ეს არის ზღაპარი, იმიტომ რომ რომის ის მაგალითი გვაჩვენებს, რომ იქ გაიზარდა და მერე ჩამოიქცა. ანუ განოლების მომენტი მოუწევს. ეს რომ პერმანენტულად გაიზდება, რასაც ესენი გვიყვებია, ამიტომ ჩვენ მივედით იმ მომენტამდე, რომ ვალით ეკონომიკის გაზდა არის შეუძლებელი. თუ ამაზე ჩვენ არ ვიფიქრებთ, როგორ შევცვალოთ ეს მოდელი და რა მოდელში ვიცხოვროთ, ეს ქვეყანა ჩამოგვეწევა. გაგეკითხები და ალოცილო, მაგ ლოზუნგით არავინ არ გამოყვება. აი შერო ეს იძახო არა. აი ლოზუნგად კი არ არის საჭირო, ამას გაკეთებადი. ხო და გაკეთებელი არავინ არ ამეთქი და ახლა აი ნებისმიერ მიზეს ეძებს ხალხი, რომ ეს ხელისუფლება მოიშოროს. ესე მოიშოროთ ხო ყველა ხელისუფლება. ხო მე მოვა ის მეორე, რომელსაც ეს არ აქვს და ისევ იგივეს მიიღებ და ერთში მოსაშორებელი იქნება. ხო, გეთახმები. ის რას კიდე სესხსავი ხებ? მე კიდე ერთხელ ვიძახი რა, შევარდნაძის შემდეგ ეს მოდელი აღარ განხორციელდება, იმიტომ რომ შევარდნაძის მერე ხალხს ვალი არ ქონდა, სააკაშვილმა ისარგებლა. ამიტომ ბანკების კაპიტალი რო ნახოთ, კაცო 22 მილიონი იყო და მილიარდს გადაცდა, ხო? TBC-ის ერთი. საქართველოს ბანკი იგივე იყო, გადაცდა. გაჩნდა სხვადასხვა ბანკები და ყველა ბანკის ერთობლივმა ქონებამ 30-ჯერ და 40-ჯერ მოიმატა, ხო? სახელმწიფო ძალები ეკონტროლებინა. ის ხარჯზე, ხალხის ვალის ხარჯზე და ხალხის გაღატაკების ხარჯზე, კაცო, სხვა რამის ჩვენ ხართან ხო ახალი არაფერი არ გაჩნდა და მე მაგიტო ვიძახი და დღეს უკვე ამ გაღატაკებულ ხალხს რაც არ უნდა შეუცვალო, თუ ეკონომიკურ მოდელს არ შეუცვლი, ჩემო კარგო, რაც არ უნდა შეიცვალო, როგორ გაამდიდრებ? რაც მოუყვები? აი მოხვედი ხელისუფლებაში, თუ არა გაქვს მოდელი, რომელიც უნდა შეთავაზო ამ ხალხს, თუ არა გაქვს მექანიზმი და ზუსტად მაგაზე არის საუბარი, რომ ის კი არ არის მთავარი, რას
მოდელით აირჩევ. აი რო აგირჩევენ, რასა გააკეთებ. მარტო იმას ეთქვი, რომ მე პროდასავლური მიმართულების ვიქნებიო. ეს ისეთი ბიზნეს გამოდიო და ამას გამოდიოდა და მე იმიტომ არის ზუსტად და არ გააკეთა, იმიტომ რომ იქ არის თავისი პრინციპი, როდესაც შენ აღარაფერი აღარ აგაკ და ხელცარიელი ხარ. იქ მორალზე ლაპარაკი აღარ არის, რომ მე ამას ვერ ვიტყვი და ამას ვიტყვი, იმიტომ რომ ქვეყანას როცა უჭირს ესეთ მომენტში, ვინც მოიპარა, იმას უნდა მოკითხო და ის მოპარულები გვერდში კი არ უნდა ყავდეს და მოდით ეხლა ვილაპარაკოთ, რომელ მხარეს არ არის, ვინც ეს ქვეყანა გაძარცვა. მარტივი კითხვა მაქვს. ამიტომ ქვეყნის ძარცველი თუ არის ოპოზიციის მხარესაც და ხელისუფლების მხარესაც, ამიტომ მათში იქ სისუფთავის ძებნა არ არის. ისინი ერთმანეთს იმაზე ებრძვიან, რომ მოსაპარი საძოვარი დაკარგეს როიქია. ცნობილია ყველა ხტები. რატო არის ცნობილი, კაც მე არასოდეს არაფერი არ მომიპარია და ხელებს დავავტრო ვინც მოიპარავს, კაც. კი, მაგრამ დათო რა არის, ეხლა ორივე ზალა არის, ესე ვთქვა, რბილად რო ვთქვა, აი რა ზალა, რომელი არის ზალა? ზალა რო არ არის, აი ეთყობა ხალხი ვერ გამოყავს ვერც ერთს. და ესენი მიდიან ესკალაციისკენ და სროლისკენ მიდიან. როდესაც ხალხის ხარდაჭერა არ აქვს და პოლიტიკურად არ შეუძლიათ გარდატეხის შეტანა, იმიტომ მიდიან ამის თანაპროვოკაციებს და იყენებენ ახალგაზრდებს. პროვოკაციაზე უკვე მიდის ხელისუფლება. მიდის. აბა რა, იმიტომ რომ არა აქვს ხარდაჭერა, არც ხელისუფლებას, აბა ხელისუფლებას რომელსაც ხარდაჭერა აქვს, იმას რა თუნდა ვიღაცების მიშვება, კაცო. და მე მაგას ვიზახით, ეხლა მე არც ერთი მოწოს. და მეორესაც რო არა აქვს ხარდაჭერა, მეორესაც რო არა აქვს ხარდაჭერა. ხო და თათო, აი ბევრი. ბიჭო, ეს ხალხი ბძენია ამ ადამიანს, ამ ხალხმა დაიჯერა, რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლა შეიძლება არჩევნებით. ეს მითი რომ გაუყალბებენ, აღარ ჯერა. იცის რომ მივა, შემოხაზავს და მე იცის როგორ დაიცოს თავისი ხმა. უნდა მივახცევთ ამას. მივახცევთ. იმიტომ მაგრამ ერთი რაღაც არის, ერთი ბიუჯეტის ქურდები ერთ ხარეს, მეორე ბიუჯეტის ქურდები ერთ ხარეს, აი ესე აზელილები არიან, სად იყოფენ კიდე უკან კუდები სადაა გადაბმული, ეს მეორე საკითხია, ხო? ეგეც არის. მოდი მარტივად რა, ეხლა აღმოაჩინა რომ იბარებენ, რა ქვია, იმეებს, რა ქვია, კეზერაშვილებს და იმეებს. არიციან რომ უგულავას და იმას, არიციან რომ მოპარული ქონდა. რატო გამოუშვეს? ესე რა, სორი. ა? და დღეს ლიდერებად რო ჩამოყალიბდნენ და რაღაცა რო ედავებიან უკვე და იქითკენ უნდა წავართვათო, რო იძახიან, ამიტომ გახდნენ დასაძახებლები? ეგ არის ეს ხელისუფლების ბრალი. ა და რა და ეხლა ეს ხარ თუ მოიგებს ამათ არ დაიბარებს და ის ამდენი ხანი 7 წელი რასაც იპარავდი წილში ჩამსვი არ ეთქვის. ესენი თუ იმას წილში ჩაუშდე. შეხედეთ კაცო თბილისის ტენდერებს ვინ იგებს და მათი ფირმები არის ეს ნაციონალური მოძრაობის ფირმები? მე ვიგე. თავმოყარი ადამიანი საერთოდ იმ ტენდერში არც უნდა მონაწილეობდეს. იმიტომ რომ ის ქვეყნის ძარცვაზე არის მოწყო მიტანაზე. ფული არ აქვს, ჩარიცხული უკვე ატკატებს თხოვენ. კი, ვიცი, სისტემა უკვე შექმნილია. და რა, და ეს არ არის და ამ ადამიანს და ესენი უნდა იყვნენ დილიდან საღამომდე და ესენი უნდა გვიყვებოდნენ ქვეყანაში რა არის მიტაცებული და რა არის რემოტაცებული. აი მე პირადად თვლი რომ ხარ, ვიცი, შენი ეს ის ტრიბუნა თუ გაკაჩავს, რა დაგი დაწუნე ხალხი. არა, და დავივლი და გაკაჩავს კი არა, ყველაფერს ვიზავთ რა. და კიდე ერთხელ ვიძახი და ყოველთვის ამას ვიძახი. ამ ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენას არ ჭირდება ეს სისულელეები რა. მე კიდე ერთხელ ჩემ მოძრაობას ქვია ტრიბუნა და მეორე არ ტრიბუნიდან ტრიბუნალამდე. იქნება აი ესე მოთხოვნა პირდაპირ გეუნებთ. ვინც რა მოიპარა, ყველას დავაბრუნებიებთ რა. ძღვერთმა გისმინო დავით ახლა ცოტა იმას 100 მილიონებს აწერენ, ამას იმას აწერენ და ვისაც აწერენ ისინი არიან გმირები რა. ჩამოაწერს. რას ნიშნავს ჩამოაწერე? შედალოცილო და სახელმწიფოს თურმებს ღაპრებს ვიძავენ. ნიავდება კაცო, ნიავდება ბიჭო. იმას მოუნდება სიგარეტს გაუძვირებს ხალხს, აქციის ძალკე მოუმატებს, იმას მოუნდება ყალბდეღეგეს გააკეთებს, ვერ გავიგე ხა მართლა ბოლოს და ბოლოს, ხო? და რა, უნდა ვიდგეთ და ეს ყველაფერი გადაიფარა უცბად ამხელა ქურდობები ქვეყანაში საარჩევნო გერმანული მოდელით. ეს არის ჩვენი ქვეყანა, კაცო. ეს არის ჩვენი ხალხი. არ არსებობს. ბანკები ამ დროს ასახლებენ გამწარებულად, კაციშუს აღარ მათთვის ამ საშინელი გამოსახლებების ეთერი აღარ დარჩა. არც ერთი ტელევიზია არ აშუქებს, იმიტომ რომ დღეს უფრო მეტი სიმძაფრე ქუჩაშია, ხო? ალბათ, სწორედ. და იმ ადამიანებსაც ამე ხო აჩვენეს ის. არა, სხვა რაღაცას ვიძახი. რა თქმა უნდა, ტელევიზია სწორედ იქცევა ქუჩაში გამოსულ ბავშვს, რომ დაძებს კამერით, რომ ყოველი რომ გამოასახლეს გდანშტო საბა. ზუსტად მაგას ვიძახი, რომ ხო გაშუქდა. კაცო, თემა რა არის, ბატონო დავით? მე მაგას ვიძახი, რომ ბავშვი ქუჩაში რომ გამოდის, იმას ყველა ტელევიზია მუნდა ზდიოს. ღმერთმა დაიფაროს, ამ ტელევიზიების ხარძი არიან ისინი დაცულები. აბა, იქ რო კამერა არ მივიდეს მეორე მხრივ, წარმოგიდგენიათ რას უზავენ იმათ? რა შეხავენ ხალხს? აბა, მე ამიტომ ვიძახი. ის რაც უბრალოდ ვინც ამათ არასო, მოდით რა, მარტივი თემა არის. აი ეს ბავშვები რომ მოვლენ,
აი ეს მოდით რა ეს ფერადი რევოლუციის სცენარია უყურებთ ხო ახლა რა მნიშვნელობა აქვს ეს მოდელი მუშაობს სოციალური ქსელი მუშაობს ის მუშაობს დღეს პრაქტიკულად ხალხის ასაჯანყებლად პარტია აღარ არის საჭირო დღეს ამას სოციალური ქსელი აკეთებს კაცო იმითი იმართება სულ ყველაფერი პარტიულა სტრუქტურირებადი ეხა ვერტიკალით არავინ არ მუშაობს ახალგაზრდები არიან ჩართულები არიან ლოზუნგს აგდებენ და ერთი ლოზუნგით ერთმანეთს ქუჩაში ეძახიან თავისუფლად გამოდიან ამიტომ მე ვთვლი რომ უბრალოდ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის სულ ქუჩაში რო არ ვიყოთ სულ რო მოტყუებულები არ ვიყოთ უნდა გავიგოთ რისი გულისთვის ვიბრძვით ამ მოდელში ცხოვრება რო არ შეიძლება ჩვენი ძარცვის მოდელში ცხოვრება არ შეიძლება აი კარგი ამაზე შევთანხმდეთ არ შეიძლება დავიდევით ძმაო დავიდევით მე მაინც ფიქრობ რომ აი ხელისუფლება მე თვით დაიბაროს კაცო იმდენი ჭკვიანი ხალხი ყავს კაცო ყველა დარგის მიმართულებით ღვთისწყალობით და ეს უნდა გახდეს მემკვიდრეობითი ეს ამ ადამიანებს უნდათ მივცეთ საშუალება რომ ახალი თაობები გაზარდონ. აი ეს არის ხარისხიანი განათლება. კეთებები ჯამში იქმევდივარ, სორი. თორე რა გამოდის? 4 წელს ყვილა კარგავენ, ფულს ფულად იხდიან და გამოდიან და სამუშაო ადგილი არ აქვს, ხო? დათო, გამიხარდი. მართა გამიხარდი, კარგია. ეს მართა რევოლუციონერი შენც ახარაგერ და რა არის ის? მე ვთვლი რომ ის ბავშვები კარგ საქმეს აკეთებენ. ბავშვები კარგ საკეთებენ. რას ქვია? ისინი მაგიტო ვიძახი. შენი სიტყვები მეამა გუში რომ თქვი რომ ეს ისა მაგათი ისა მაგდანას თურჯას ვირივით დაიჩოქებს. ესე ვერ გაკაჩავს კარგ. ვერ გაკაჩავს, არ გააკაჩიე. ვერ გაკაჩავს და ის არის უტესიად ვეცადოთ რომ საზოგადოება. თავარი პრობლემა შეიძლება ის იყოს ვინსაც წავიდა კაცო მაგაზე საუბარი. აი ხალხი ბრძენია და თვითონ გადაწყვიტავს რა ვინსაც წავიდა და ვინ ვის სტანდარტის როგორი ხმამიცეს და რანაირად შეაფასოს კაცო. არ ჭირდება ამ ხალხს იმის აქ ჭირდება საკუთარ ხალხზე ზრუნვა. აი ეს მაგალითი რაც მე ვუყევი რომ ორ სამსახურში მუშაობს ბავშვი რომელსაც ოჯახის შექმნა უნდა და 15 საათი რო იქ მუშაობს და მეუღლე ახალი ისიც რო ისევე მუშაობს ბავშვი ვინ გაზდის ბატონო დავით. კატასტროფაა. და ისინი ამ ქვეყანას გაამრავლებენ? ერთი ბავშვი თუ გააჩინეს. დრო აღარ რჩება. დრო აღარ რჩება. აი სწორედ აი მე მაგალითად აი ძალიან გაუბრაზდი ბიზნეს იმ ფრაზაზე რომ წადის საზღვარგარეთ იმუშავე. აგი მეორედ გაიმეორა. ხო, ადრესა თქვა და მაშინ მე ვიძახდი მაგას სულ უსვები ხას ქვეყნის ლიდერი არ უნდა ლაპარაკობდეს ამას. და ესეთი თავრობა მართა ვერ მე. მერე ახსნა განმარტებები რო იწება იმის გადო რო გვითარგმნიან თურმე რა ეგულსყარო 2 მილიონი კაცი წასული რო არიო ისინი არალეგალურად რო არიანო იმად გალეგალებაზე ლაპარაკობ. რას ნიშნავს ეხა ამდენი მე იქ არ მომისმენია. იქ გავიგე იაფი ბილეთი იქნება თოთნა წინ უკან წადი ჩამო. ცოტას გამეცადინებ და იქ სვარში კი იყავით. кошмария აი ეს ხელისუფლება მართა ოქტომბრამდე ვერ მოიწესებს რა არის იცით ყოველთვის გქონდა ჩვენი ისტორიის მანძილზე სულ ყველაფერი კულტურიდან იმიდან გამოდინარე რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი გამორჩეული ერი დაწინაურებული ეს საყარელი ერი ვართ კაცო მთელი თავისი ამხელა იმითი და უცფად უნდათ რომ გვაქციონ აბსოლუტურად და გაიმ განათლების გამოკითხვასთან სამარცხვინო შედეგებია კაცო როგორ შეიძლება ქართველს ის დაუწერო რომ წაიკითხავს და აზრი ვერ გამოაქვს იქიდანო და ამაზე ზის და სახელმწიფო არაფერს არ ლაპარაკობს დღეს რეფორმა არ ჩატარებულა განათლებაში რეალურად. რა რეფორმა დაנגრევა მიდის, კაცო? მასშტაბებს აღძის. რას ნიშნავს? სკოლიდან აღძის კომპონენტს რო გამოიტან, კაცო? ეხა იმასშტაბებს რაღაცო რა ნებისმიერ შენიშნაზე, ეხა ბავში ცელქია, ხან რაღაც შენიშნაზე და იმის გულისთვის სამსახური და მასშტაბებსაც არ აინტერესებს. დაწერს რაღაცას და დარდი არა აქვს იმისი მერე. მართა შესაძლოა. და მასშტაბებს ვაბრალოთ ეხლა ეს დონე რა შუაშია? ყველაფერი გამოვაცალეთ, ყველა ბერკეტი გამოვაცალეთ მასშტაბებს ხელიდან. საფიქრალია, რაღაცა შესაძლოა და მე მართა რო და მათხოვრულ ხელფასებზე ყავ და აი მე ცხენია რა როგორ შეიძლება? აი მივიღეთ კიდევაც შედეგი. აი ხელფასის შედეგი არის ეს. და აი დაუფასებლობის შედეგია ზუსტად. დათო აღარ რჩება დრო საინფორმაციოს გადავაჭარბეთ მართა מחარებს რომ ჩემი სტომარი ხარდა არა ის გულწრფელია ისეთი თემებია რომ მართა ვიფიქროთ ამაზე ხარ როცა ეხება ეს არის თავარი ვიფიქროთ დათო საი ამ იმაზე კონცეფცია უნდა იდოს იდეა უნდა იდოს არაფერი არ ადევს არც ეკონომიკაში არც ნებისმიერ სფეროში ამუშავებელია ყველაფერი აბსოლუტურად ხო და ნუ წერებათ ამ კონცეფცს რომ აღარავის აღარ უნდა რა მათი მოსვენა მადობა მადობა დათო ამ საუბრისათვის აც ნახვარზე ბარიაში საინტერესო თემებზე იქნება საუბარი და გემშვიდობებით მე პირადად ხვალამდე კარგად ზანდებოდეთ
საკითხები, რომლებიც ღია ეთერში არასდროს დასმულა. Да теми бюром